Ara, Tbilisi ar ar. Orda, baba ras pobeb. Taxshi birdivas ra. Ha. Mes gadapo. Itsnov? Visa. Ai chemi sakhli, ave. Ave, mesam mesam. Mezoblebi khar? E, ai vicheto. Ha? Solis kai. Хорошо. Ракация. Композитори, ракация, вичу раз, вы умели, вичу, а где вы сахали, вичу, я хочу, вы умели, ну. А? И кайгаци. Кайгаци. Ай, цавы, дичу. Вигеп, вигеп, сади. Гирепс, мецмирепс, ничего. Агати, да. Аргат. Дамы. Когда вы, э? Амара. Вы к не видели? А? Аргати, да. Ай, сари, плеханови. В подъезде у него старый дом, написано «Салве». Мама იქ 5 წლის განმავლობაში ყოველ წელიწადს იყო 30 წელი და სანატორიუმის დირექტორი. Ну мохта ისე რომ დედა წაიყვანეს ბორჯომში სამშობიაროდ. ბორჯომში მშობიარა ძალიან ძიმე მშობიარობა ჰქონდა. ხოდა ну расაკვირველია ბიჭი უნდოდათ. Бебия кали, როგორც აი მაშინ ეძახდნენ, ბებია ქალმა უთხრა. Ну, თქვენ შეგეძინათ ვაჟი, რომელიც იქნება ძალიან ბედნიერი. Да, იქნება მუსიკოსი. Იმიტომ, რომ აქვს არაჩვეულებრივი ფორმის ხურები. Თითები და უცელზე ხარი. Ошибка какая-то. Сейчас в 35-м такте. Нет. Вот этот фажолет должен быть очень спокойный. Это должен быть... Транквиль. Этот фажолет должен быть контраст с той мощи, которая была в другой. И потом начинается медленная часть. Да, ведь я опять есть эти განსაკუთრებული ბავშვობა არ ამქონია. 6 წლის ვიყავი, როდესაც დაიწყო ომი. Დიდი სამამულო ომი.
51 წელს мама გაიწვიეს ჯარში და ჩის დედა მე და ჩემი და დედა მაგზავნი და ადრე გადაფულზე და დედა ჩემთან ერთად და მის დასთან ერთად დასაფონში ჩავდიოდი და მე ორმი ვაგზელებდი გზას აი როდესაც არის ხოლმე ნიავი ან პატარა ქარი და აი შრიალი მესმის მახსენდება რატომღაც ალავერდი და მე ვერ ვიტყოდი რომ ის როდესაც საერთოდ ესე იგი რაღაცას ვაკეთებ უცებ მახსენდება არა არ მახსენდება აი ეს შრიალი მახსენებს ხოლმე აი ალავერდში გატარებულ წლებს ნახეთ დედა ჩემის და мама ჩემის სურათი მიკიდია აქ. მე ვიყავ ახლა საკმაოდ მოშორებული მათ საფლავებს. და მე შემიძლია ჩემ თავს იმდანად მორწმუნე ადამიანი უწოდო რომელიც დადის სისტემატურად ეკლესიაში. მაგრამ აი ერთი გახსენება ამ საფლავების და გახსენება ჩემი მშობლების ჩემთვის ალბათ უდრის აი ამ ატმოსფეროში ყოფნას როდესაც ადამიანი შედის ეკლესიაში.